მოგესალმებით, დია ჯიზ. მსოფლიოში აღიარებულმა ქართველმა ვარსკვლავმა ხვიჩა კვარაცხელიამ პარიზში 2023 წლის ოქროს ბურთის დაჯილდოებაზე ლიონელ მესისთან შეხვედრის შესახებ ისაუბრა. ფეხბურთელის თქმით, ამ ეპიზოდმა მისი წარმოდგენა არგენტინელ ფეხბურთელთან დაკავშირებით მთლიანად შეცვალა. Месистан шехведра иго история, რომელიც შეიძლება არ დამიჯეროთ. Амის შემდეგ ლეო ჩემთვის რადიკალურად შეიცვალა. Окрос буртис დაჯილდოებისას მესი ჩემგან მარჯვნივით და ფეხბურთელებს გვითხრეს, რომ სარეკლამო პაუზისას არ გვემოძრავა და ადგილი არ დაგვეტოვებინა. უცებ მესი ადგა და წარმოდგენა არ მქონდა ეს რატომ გააკეთა, ჩემსკენ წამოვიდა, ვიყურებოდი და ვერ ხვდებოდი რა ხდებოდა, ხელი გამომიწოდა, დავიბენი და ერთმანეთს ხელი ჩამოვართვით, რის შემდეგაც თავის ადგილზე დაბრუნდა. Амбопс Хвича Кварацхелия интернет гадацемаши ар гачерде угул шемадкивре საქართველოს, რომელიც საქართველოს ბანკის სპონსორობით გადის. Шегахсенებთ 30 ოქტომბერს პარიზში ფეხბურთის სამყაროსათვის ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდოს ოქროს ბურთის გადაცემის ცერემონია გაიმართა. ხვიჩა კვარაცხელია მსოფლიოს საუკეთესოთა შორის დასახელდა. კვარომ ოქროს ბურთის ნომინანტთა შორის მე-17 ადგილი დაიკავა და უკან ჩამოიტოვა ისეთი ვარსკვლავები, როგორებიც არიან ჯუდ ბერინგემი, ჰარი კეინი და ლაუტარო მარტინესი. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.